საქართველოს სახალხო დამცველი და ახლა დაფუძნებული კოალიცია თანასწორობისთვის დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერენ ხელს. მემორანდუმის თანახმად ხელმომწერი ორგანიზაციები ერთად შეეცდებიან ხელი შეუწყონ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ საქართველოს კანონის აღსრულებას, სახალხო დამცველის როლის გაძლიერებას და სასამართლო პრაქტიკის განვითარებას იმისათვის, რომ დისკრიმინაციის მსხვერპლთა უფლებები დაცული იყოს. ამავე შეხვედრაზე ანტიდისკრიმინაციული კანონის აღსრულებაზე, მის შედეგებსა და სამომავლო გამოწვევებზე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების, პარლამენტის და სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენლები იმსჯელებენ.